ოპერაციის შემდეგ, რა თქმა უნდა, შეიძლება ფეხმძიმობა. ხშირ შემთხვევაში ჭარბი წონა, სიმსუქნე არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ფეხმძიმობა დადგეს სხვადასხვა გამომწვევი მიზეზების გამო და ხდება ოპერაციული ჩარევა, ქირურგიული ჩარევა, ბარიატრიული ქირურგია და ამის შემდეგ უკვე ხდება დაფეხმძიმება პაციენტის. დაფეხმძიმება სასურველია, რომ მოხდეს ოპერაციიდან წელიწად-ნახევრის შემდეგ, იქიდან გამომდინარე, რომ პირველი კლების აქტიური ფაზის დროს მუცლადმყოფი ნაყოფი განიცდის გარკვეულ დეფიციტებს ნივთიერებების, რომელიც საჭირო არის ბავშვის ორგანიზმის განვითარებისთვის. ოპერაციის შემდეგ საჭიროა, რომ ყავდეს კარგი გინეკოლოგი, კარგი ენდოკრინოლოგი, რომელიც პოსტოპერაციულად მართავს იმ ფეხმძიმობის პერიოდს და არანაირი პრობლემა არ შეიქმნება.